ქართული ოცნება არჩევნების შედეგების აღიარების სანაცვლოდ რამდენიმე წინაპირობის დაკმაყოფილებას ითხოვს. ბიძინა ივანიშვილის მიერ საერთაშორისო ორგანიზაციებისადმი გაგზავნილ მიმართვაში ნათქვამია, რომ ქართული ოცნება არჩევნების შედეგებს მხოლოდ საარჩევნო გარემოს პრინციპულად შეცვლის შემთხვევაში ცნობს. რა მოხდება მაშინ, თუ ეს პირობები არ შესრულდება? მთავარ კითხვას დავით უსუფაშვილი უპასუხებს. დღეს და შევეცდებით გავარკვიოთ, რა შეიცვალა საქართველოს ჩრდილო კავკასიურ პოლიტიკაში ლაფანყურში განვითარებული მოვლენების ფონზე. ვაშენაცვლიშვილი გადაცემაში მთავარი კითხვა. მთავარ კითხვას დავით უსუფაშვილი უპასუხებს. საღამოშნობისაბად დავით. მოგესალმებით. დღევანდელი შეხვედრის შესახებ მინდა გკითხოთ, ეს შეხვედრა ჟურნალისტებისთვის იყო დახურული. რა შეგიძლიათ უთხრათ საზოგადოებას? რა ხდებოდა ამ შეხვედრაზე? რაზე ელაპარაკეთ დღეს დიპლომატიურ კორპუსს? დღეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა ჩვენ კოალიცია ქართული ოცნების ოფისში. დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები მოვიწვიეთ, ჩვენ მათ ყოველ კვირა ხვდებით, მაგრამ დღევანდელი შეხვედრა განსხვავდებოდა წინა შეხვედრებისგან, იმიტომ რომ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა მათ გააცნო მიმართვა დემოკრატიული სამყაროსადმი. ეს მიმართვა გაეგზავნება ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, ევროპის, ამერიკის, შეერთებული შტატების მთავრობებს, წამყვან პოლიტიკოსებს. და მიმართვაში ბატონმა ბიძინამ ხაზი გაუსვა ძალიან მნიშვნელოვან გარემოებას და ძალიან საშურ საკითხს. კერძოდ იმას, რომ თუ ყველაფერი ისე გაგრძელდა, როგორც დღეს ხდება საქართველოში, და თუ საარჩევნო გარემოს თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ცვლილებები არ მოხდა, მაშინ სამართლიან და თავისუფალ არჩევნებზე ლაპარაკი არის შეუძლებელი. ამიტომ კოალიციამ, ბატონმა ბიძინამ, მიმართა დემოკრატიულ სამყაროს, ერთად გადავდგათ ძალიან მკვეთრი ეფექტური ნაბიჯები იმისთვის, რომ დარჩენილ ერთ თვეში მაინც მოხდეს მნიშვნელოვანი გაუმჯობესება საარჩევნო გარემოს. ეს არის ტიანი არის თქვენი მთავარი მოთხოვნები, ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, მაგრამ მანამდე თუ რა რეაქცია წამოვიდა დიპლომატების მხრიდან? როგორ მიუდგნენ ისინი თქვენს მოთხოვნებს? რადგან აქ ალბათ არ ცოტა ხრივისაუბარი. პირველ შეიძლება მაინც ცოტა მიმართვაზე ვიყო, იმიტომ რომ აუცილებლად მიმართვაზე ცოტას არა საკმაოდ ვსლად ვისაუბრებთ. აქვე შემიძლია გითხრათ, რომ ის ხალხი, რომელიც საქართველოში თვალყურსადევნებს მიმდინარე მოვლენებს ბოლო 11 თვის განმავლობაში, მათთვის ჩვენი პოზიცია იყო სრულიად გასაგები. იმიტომ რომ ის ვითარება, რაც დღეს საქართველოშია, რაც დადასტურდა ეუთოს და ევროსაბჭოს სადამკვირვებლო მისიების ხელმძღვანელების განცხადებებით სულ ერთი კვირის წინ, ნათლად მიუთითებს იმას, რომ საქართველო იმყოფება პოლიტიკური კრიზისის ზღვარზე. ამიტომ ჩვენ კოალიცია ქართულმა ოცნებამ, ბიძინა ივანიშვილმა, საერთაშორისო საზოგადოებას მივმართეთ, რომ ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას ქვეყნის მომავალზე, ვინაიდან ხელისუფლებამ გაექცა პასუხისგებლობას ქვეყნის მომავალზე, და ჩვენ მათ მივმართავთ, რომ ჩვენ ვართ პარტნიორები და დღეს ერთად უნდა მოვინდომოთ იმისთვის, რომ შეიცვალოს რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც ჩვენთვის ვისაუბრებთ. ამასობაში ამ მიმართვაში არის მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, კერძოდ ის, რომ თუ ეს ყველაფერი არ მოხდება, არ შეიცვლება, ჩვენ მაინც წავალთ არჩევნებზე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შევეგუებით გაყალბებას, არ შევეგუებით არჩევნების მოპარვას ქართული ხალხისათვის, და ამ ბრძოლაშიც, კონსტიტუციურ მშვიდობიან ბრძოლაშიც, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ვიქნებით ერთად, ჩვენ და დემოკრატიული სამყარო. ამიტომ ჩვენ მივეცით ასეთი წინადადება, ასეთი თხოვნა გადავეცით დემოკრატიულ სამყაროს, რომ ჯობია ახლა მივიღოთ გადამჭრელი ზომები, ვინაიდან ხელისუფლება ჯერ კიდევ ანგარიშს უწევს საერთაშორისო საზოგადოების პოზიციებს და მოსაზრებებს. ჯობია ეს ახლა გავაკეთოთ, თუ არა და მაშინ ერთად მოგვიწევს გაყალბებული არჩევნების შედეგებთან გამკლავება და ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოყვანა. აუცილებლად ვისაუბრებთ ახლა მაგაზეც, ოღონდ პირველ რიგში მოდით იმ 6 პუნქტის შესახებ, რომელიც ძალიან დაკონკრეტებულია ამ განცხადებაში. რატომ არის მაინც და მაინც აი ეს 6 საკითხი თქვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი? ამ მიმართვაში აღნიშნულია ის პრობლემები, რომელიც
2011 წლის ოქტომბრიდან გაჩნდა ქვეყანაში. ხელისუფლების ბუნება, როგორც ასეთი, არ შეცვლილა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ასპარეზზე გამოსვლის შემდეგ, მაგრამ ხელისუფლებამ ბოლომდე ჩამოიხსნა ნიღაბი და ვიცით, სპეციალური კანონმდებლობა შეიმუშავა კოალიციის წინააღმდეგ, ივანიშვილის წინააღმდეგ, პოლიტიკური პარტიების თაობაზე, საბანკო საკითხებში და ამავე დროს სპეციალური ადმინისტრაციული ორგანო შექმნა ფინანსური მონიტორინგის სახით კონტროლის პალატაში, რომლის საქმიანობის შედეგია ის, რომ დღეისათვის ჩვენი 70-მდე დონორი შემომწირველი დაჯარიმებულია და მათ სახლებიდან ყრიან, სახლებს უყიდიან. აი ამ უწყების და ამ კანონმდებლობის შედეგია ის, რომ ათეულობით მილიონი ჯარიმა დაეკისრა სხვადასხვა კომპანიებს, რომლებიც ჩვენ მომსახურებას გვიწევდნენ. ამიტომ დავრჩით პრაქტიკულად ტრანსპორტის გარეშე, ნაბეჭდი პროდუქციის გარეშე, რეკლამის გარეშე. ამ კანონმდებლობის შედეგია, რომ პოლიტიკური პარტიების ანგარიშებს დაედო ინკასოები და ჩვენ რომ შემოეწირა ხალხს თანხები, მას ვეღარ მოვიხმარეთ, იმიტომ რომ ბიუჯეტს მიქონდა ჯარიმების სანაცვლოდ. ეს შეჩერდა ერთი კვირაა, მაგრამ ის სტანდარტები, რომელსაც კონტროლის პალატა იყენებს და რომლითაც ის გვითვლის ჩვენ შემოსავლებს და ხარჯებს, მიუთითებს იმაზე, რომ ხელისუფლებას დაჭერილი აქვს თადარიგი იმისთვის, რომ არჩევნების შემდეგ კოალიცია ქართული ოცნება საერთოდ მოხსნას პოლიტიკური პროცესიდან. ეს რას ნიშნავს? ახალი კანონით მოგეხსენებათ, დადგენილია ზედა ზღვარი, ლიმიტი, რამდენი შეიძლება დახარჯოს მთელი წლის განმავლობაში ერთვა პოლიტიკურმა სუბიექტმა. კონტროლის პალატის დათვლებით, რომელიც მათ გამოაქვეყნეს და ჩვენ კოალიციას ჩაგვითვალეს მიღებულ შემოსავლად, ის 15 მილიონი, რომელთაც სატელიტური თებშები შეიძინა გლობალ ტივიმ და რომელი თებშებიც ახლა დაყადაღებულია და ხელისუფლების ხელშია. ის ავტომობილები, რომელიც კომპანია ბურჯმა შეიძინა და რომელიც მერე აუქციონზე გაიყიდა და ლევან ბეჟაშვილის კონტროლის პალატის მაშინდელი ხელმძღვანელის მეჯვარე მართავს ახლა იმ მანქანებს და კიდე უამრავი სხვა. მთელი ეს თანხები დაგვაწერეს ჩვენ, რომ თითქოს კოალიცია ქართულ მოცნებამ ეს მილიონები მიიღო და დახარჯა უკანონოდ. შესაბამისად, ხელისუფლებამ დაიჭირა თადარიგი იმისთვის, რომ თუ ჩვენ ჭკუით არ მოიქცევით არჩევნების შემდეგ, მათ შეუძლიათ სასამართლო წესით ძალიან მარტივად თქვან, რომ ჩვენ დავხარჯეთ 48 მილიონზე მეტი, სინამდვილეში ჩვენ დახარჯული გვაქვს 10 მილიონამდე, არც კი მთელი ამ ერთი წლის განმავლობაში. და მაშინ კანონი ამბობს, რომ შედეგები უნდა შეჯამდეს კოალიცია ქართული ოცნების მიერ მიღებული ხმების გაუთვალისწინებლად. ახლა ამ ვითარებაში ბიძინა ივანიშვილმა ჩათვალა თავის მოვალეობად, ემცნო დემოკრატიული სამყაროსთვის, რომ საქართველოს დღეს ჭირდება დახმარება. და ის 6 პუნქტი. მაგრამ დღეს რატომ გადაწყდა აი ამ 6 პუნქტის ჩამოყალიბება და ასეთი განცხადების გაკეთება? რომელი პოლიტიკური მიზანშეწონილობით აიხსნება, რომ ეს ხდება დღეს და არა ვთქვათ უფრო ადრე, როდესაც ეს პროცესები დაიწყო, რადგან პრევენციისთვის და შენარჩუნებისთვის ძალიან თუნდაც ფინანსური რესურსი შესაძლებელია უკეთესი ყოფილიყო, ეს ადრე მომხდარიყო. რამოდენიმე ფაქტორია საამისოდ. დღეს ერთი თვე რჩება არჩევნებამდე. და ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ თუ დღეიდან გამოსწორდება ვითარება, მაშინ ჩვენ მზად ვართ დავივიწყოთ დღემდე რაც იყო. არა იმიტომ, რომ დღემდე რაც მოხდა იმან არ დაგვაზარალა, ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ ამ პრობლემებმა ჩვენ ხელი შეგვიშალა ნორმალური საარჩევნო კამპანიის წარმოებაში, მაგრამ ჩვენ ვხედავთ მოსახლეობის განწყობას და ჩვენ ვიცით, რომ დღეს მაინც თუ მოიხსნა ეს წნეხი, დღეს მაინც თუ მოგვეცა საშუალება ნორმალური კამპანიის წარმოების, მაშინ ჩვენ გამარჯვება გარანტირებული გვაქვს. ამიტომ ჩვენ და ბატონო ბიძინამ პირველ რიგში შეარჩია ოპტიმალური ვადა, როდესაც არჩევნებამდე საკმარისი დროა დარჩენილი იმისთვის, რომ გარემოს გაუმჯობესების შემთხვევაში ჩვენ მოვახერხოთ დანაკარგი სერიოზული ნაწილის ანაზღაურება ერთი, მეორე, დღეს საქართველოში უკვე იმყოფებიან ეუთოს, ევროსაბჭოს, NDI-ის, AERA-ის, სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების გრძელვადიანი დამკვირვებლები. დღეს ჩვენ არამხოლოდ დიპლომატებთან ქონდა შეხვედრა, შემდგომ მე და ჩვენი იურისტები 2 საათის განმავლობაში უკვე ეუთოს დამკვირვებლებს ძალიან კონკრეტულად და დეტალურად ვაცნობდით ამ ყველაფერს. ანუ დღეს უკვე საქართველოში არიან ადამიანები, რომლებიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ მხოლოდ ამაზე. იმიტომ რომ აი მრავალტომიანი საქმეების გაცნობა და ამ ყველაფერში გარკვევა დისტანციიდან ძალიან რთულია. ანუ დღეს უკვე არის საშუალება, რომ ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობა აბსტრაქტულ და რაღაც შორეულ პარტნიორად კი არ დავინახოთ, არამედ ადამიანებად, რომლებიც აქ არიან, უყურებენ სიტუაციას, ჩართულნი არიან და ამან შედეგი გამოიღო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ერთი კვირის წინ ვნახეთ, რომ ეუთოს და ევროსაბჭოს განცხადებებმა, რომლებმაც ძალიან პირდაპირ და მკაფიოდ თქვეს, რომ კონტროლის პალატა
კანონმდებლობას იყენებს შერჩევით, მიკერძოებულად, გაუმჭვირვალედ კონკრეტული პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ პოლიტიკური ანგარიშწორებისთვის. ამ განცხადებას პრესიერად მოყვა ხელისუფლების რეაქცია. პატარა, მაგრამ მაინც უკან დახევა. კერძოდ, პოლიტიკური პარტიების ანგარიშებიდან მოიხსნა ინკასო, ანუ დღემდე მხოლოდ 120000 ლარის წაღება შეძლეს, ასე ვთქვათ, ყაჩაღური წესით ჩვენი ფინანსებიდან. შეჩერდა, შეყონდა გარკვეული პროცესები ბიძინა ივანიშვილის და კახაკალაძის წინააღმდეგ, მოხდა სასწაული და მე მგონი 122 თუ 123 სასამართლო საქმეში ჩვენმა წარმომადგენელმა რაღაცა შედეგს მიაღწია ზუსტად ამ დღეებში, როდესაც უკან დაიხია სასამართლომ. ჩვენი ოფისი, ცენტრალური ოფისი, მოგეხსენებათ, 8 თვის განმავლობაში იყო შემოღობილი და იყო ნაგვის საყრელი. შენობაში იყო შემოჭრილი ხალხი, 8 თვე არ გადიოდნენ იქიდან და არც ის ვიცოდით ვინ იყვნენ. ესენიც გაიყვანეს. ან ეს არის პატარა ხანდა. მაგრამ ადრე რომ მაგეტეხათ განგაში, ხომ არ იყო უკეთესი იმისთვისაც, რომ პრევენცია მოხდებოდა ამ ყოლაფრის, მაგრამ მეორე მხრივ ის რომ სწორედ დღეს კეთდება ეს განცხადება, ერთ-ერთი მიზეზი ხომ არ არის ის, რომ თქვენ გსურდათ პრინციპში მიგეცათ ხელისუფლებისთვის საშუალება მაქსიმალურად ეჩვენებინა თავისი სახე? ყველა ჩვენს ტაქტიკას და სტრატეგიას ცხადია არ და ვერ გამოვამზეურებთ. ჩვენ რომ დღემდე არ გვემუშავა საერთაშორისო ასპარეზზე, დღემდე ვერ მოვახწევდით. ახლა თუ პოლიტიკურ ასპარეზზე გამოსვლიდან 4 დღეში ივანიშვილს მოქალაქეობა წაართვეს, მე ბანკის მანქანა დაუყაჭაღეს და მე ეს 1000 უბედურები, ანუ რა ტემპი წაკრიფა ხელისუფლებამ, ეს ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ გაზაფხულამდეც ვერ უნდა მიგვეღწია. რაღაცა უნდა მოხდარიყო უბედურება ჩვენს თავს. არ მოხდა ეს. ხელისუფლება სურდა ჩვენ დროზე ადრე მიგვეცა, ასე ვთქვათ, მასშტაბური აქციების სტარტი. ვთქვათ, დაგვეწყო შემოდგომიდან მასშტაბური აქციები და დაღვრილიყავით ჩვენც და ხალხიც და ვერ მოგვეტანა შემოდგომამდე, იმიტომ რომ ხალხი გვეთყოდა კი, მაგრამ რომდენდ უნდა ვიარო წინ დაუკან, სად არის შედეგი. ხელისუფლებამ ვერ მოახერხა, რომ ჩვენ ავეცდინეთ არჩევნების გზიდან. იმიტომ რომ მთელი ეს კანონმდებლობა, დაჯარიმებები, დაყადაღებები, დაციოკება ჩვენი თანამებრძოლების სამსახურიდან გათავისუფლება, ბანკი ქართუს დატეხილი უბედურება, ეს რისკენ იყო მიმართული. ჩვენ რომ სწორედ არ გვემუშავა გარე სამყაროსთან, ჩვენ დიდი ხანია დამთავრებული ვიქნებოდით. შესაბამისად ჩვენ გავუძელით აი ამ ძალიან მძიმე პერიოდს, ძალიან ხანგრძლივ მარათონს და ახლა ვართ უკვე ფინიშის წორზე. არჩევნებამდე ერთი თვეა დარჩენილი. ხვალზე გიწურება კანდიდატების წარდგენის ვადა ოფიციალურად პარტიული სიების კანდიდატების აღშენებით. ანუ ცნობილი გახდება ქართული ოცნების სია. დღეს, სწორედ დღეს, ხვალ, ეს არის ფინიშის წორი და აქედან გამომდინარე, ჩვენ ერთი მხრივ თელ სოფლიოს დემოკრატიულ სამყაროს ვამცნეთ, რომ საქართველოსი არის პასუხისმგებლიანი პოლიტიკური ძალა, რომელიც ფიქრობს მომავალზე. ამიტომ თავაზობ საერთაშორისო საზოგადოებას, მოდი ერთად გავააქტიუროთ ჩვენი მუშაობა და განსაკუთრებით თქვენი მუშაობა, იმიტომ რომ თქვენს აზრს, თქვენს პოზიციას აქვს გავლენა ხელისუფლების გადაწყვეტილებებზე და ამით მივიტანოთ პროცესი ასე თუ ისე ნორმალურ არჩევნებამდე. ივანიშვილმა საერთაშორისო საქმეთ სარისკო განაცხადებას გააკეთა. მან თქვა, რომ თუ ეს 6 პუნქტი შესრულდება, რომელზეც ვისაუბრეთ, წინასწარ მოვაწერ ხელს. მე დღესვე ვამბობ, რომ ვაღიარებ არჩევნების შედეგებს. რომ არჩევნების შედეგებს, რაც არ უნდა იყოს ის, ვაღიარებ, ანუ პატივსცემ ქართველი ხალხის ნებას, რომელიც ადეკვატურად იქნება ასახული ოქროში. რა კონკრეტულ რისკს ხედავთ ამ განცხადებაში? იმ შემთხვევაში, თუ რეალურად მართლა შესრულდება 6 პუნქტი, რამდენად რეალისტურია ამ შესრულება, აუცილებლად ვისაუბრებთ. ამაში ესაკმე ჩვენ ხელ იმ ხელისუფლებას. მაგრამ რისკს იმ შემთხვევაში, თუ კი ხელისუფლება წავა დათმობაზე, გავაკეთოთ ესეთი დაშვება და 6 პუნქტს შეასრულებს. რისკს ხედავთ იმაში სწორედ, რომ ხელისუფლება, რომელიც ცნობილია თავისი მზაკრობებით და მათ შეუძლია თქვა მოლაპარაკებებში გაატარონ, გაგვატარებინონ შემდეგი 3 კვირა თქვა. ხო? აი გითხრა, ხო, მოდი ვისაუბროთ 6 პუნქტზე. 6 იმდენად მნიშვნელოვანი საკითხებია, რომ ამას 3 კვირა ხომ ჭირდება. თამაშია არჩევნებიც მოვა. ანუ ჩვენ შევედით ძალიან ისეთ სარისკო ამას გულისხმობ. ჩვენ საერთაშორისო საზოგადოებას მიუმართეთ, რომ ისინი მოგვეხმარონ, რომ ხელისუფლებასთან მივაღწიოთ კონკრეტულ შედეგებს. ამ ხელისუფლებასთან ურთიერთობა, საუბარი, რაღაცაზე შეთანხმება, ეს რა თქმა უნდა სარისკო ამბავია. მაგრამ ივანიშვილი ასე აყენებს საკითხს, რომ ჩვენ უნდა წავიდეთ ამ რისკზე, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა. ჩვენ არ შეიძლება ველოდოთ გულხელდაკრეფილი 1 ოქტომბერს, დავინახოთ რომ ხელისუფლებამ
დღემდე გადადგმული ნაბიჯებითაც და სხვა ამბებითაც გააყალბა არჩევნები და აი მერე გამოვიღო თქმა და მერე ვთქვა რომ ბატონო ხო გეუბნებოდ გაყავდა არ შევეგუებით არ ვაღიარებთ ასე შემდეგ ჩვენ წინასწარ ვამცნობთ საერთაშორისო საზოგადოებას ჩვენს განწყობას და ეს არის სწორედ რისკიც და პასუხისმგებლობაც მაგრამ იმიტომ ხომ არ მიდიხართ ამ რისკზე რომ წინასწარ არის ცნობილი ის რომ ხელისუფლება არ დათმობს რადგან არ ყოფილა პრეცედენტი როდესაც მათ ბოლომდე დაუთმიათ პოზიციები თუმცა მოდით მთავარ კითხვას პასუხი გავცეთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დრო დავით უსუფაშვილი უპასუხებს მთავარ კითხვას ბატონო დავით გავიმეორებ ჩემს კითხვას ის რომ კოალიცია მიდის როგორც თქვენ ამბობთ რისკზე და ამბობთ რომ იმ შემთხვევაში თუ კი ეს 6 პუნქტიანი გეგმა თუ მოთხოვნები იქნება შესრულებული თქვენ წინასწარ მოაწერთ ხელს დოკუმენტს რომლის თანახმადაც აღიარებთ წინასწარ არჩევნების შედეგს ხომ არ მიდიხართ ამ რისკზე სწორედ იმიტომ რომ ასევე წინასწარ არის ცნობილი რომ ხელისუფლება დათმობაზე არ წავა თოთხურად გამა მიაქციოთ იმ ფაქტს რომ ეს არის მიმართვა საერთაშორისო სამყაროსადმი. ეს არ არის მიმართვა. მაგრამ ისინი ვერ შეასრულებენ ამ მოთხოვნებს. მოთხოვნები უნდა შეასრულოს ხელისუფლება. ამიტომ ამ მიმართვით კოალიცია ბიძინა ივანიშვილი მიმართავს და ესაუბრება საერთაშორისო დემოკრატიულ სამყაროს რისთვის. იმისთვის, რომ ჩვენ დღესვე მოვახერხოთ საერთვენის გამონახვა, ჩვენ დღესვე გქონდეს ადეკვატური წარმოდგენა იმაზე, თუ რა ხდება ქვეყანაში, ამ მიმართვასთან ერთად იმავე ადრესატებს გაეგზავნება ძალიან დეტალური აღწერა ყველა იმ პრობლემების რომელიც ამ მიმართვაში უბრალოდ ჩამოთვლილია, ჩამონათვალია. ჩვენ ვაწვით დეტალურ ფაქტობრივ მასალებს და ანალიზს იმისა თუ რა ხდება და რატომ ხდება. ეს რატომ კეთდება? ალბათ 10 პუნქტიან დოკუმენტს გულისხმობ, თუმცა 10 გვერდიან დოკუმენტს უფრო. თუ შესაძლოა უფრო ცელი იყოს, ხია, დღეს ითქვა ამის თაობაზე, რომ ამ მიმართვას მოყვება, ანუ თან ახლავს ძალიან სერიოზული დოკუმენტური მასალა ყველა იმ დარღვევების, ყველა იმ არასწორი ნაბიჯების და პოლიტიკის, რომელიც სააკაშვილმა და მისმა გუნდმა გადადგა და ჩვენ ამით ვესაუბრებით საერთაშორისო საზოგადოებას. რატომ? იმიტომ რომ ჩვენთვის არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი საერთაშორისო დემოკრატიული საზოგადოების, საერთაშორისო ორგანიზაციების, წამყვანი ქვეყნების მთავრობების ჩვენთან ერთად ერთ სიფრთხეში ყოფნა ინფორმაციული თვალსაზრისით და ჩვენი პარტნიორობა დღეს და ხვალაც. იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ პროცესების აით მიდის. ჩვენ ჭირდება აუცილებლად ჭირდება საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერა, კიდევ ვიმეორებ დღესაც კონკრეტული პრობლემების მოსაგვარებლად ჭირდებათ თუ ქვეყანას გულისხმობთ, როდესაც მხარდაჭერას და პარტნიორობას საუბრობთ. ორივეს, იმიტომ რომ სამართლიანი თავისუფალი არჩევნები ჭირდება ქვეყანას და ჭირდება იმ პოლიტიკურ ძალასაც, რომელიც ასეთი გზით აპირებს ხელისუფლებაში მოსვლას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მე მგონი ჩვენმა ტელემაყურებელმა დღემდე არაერთხელ იხილა მაგალითი იმისა, რომ ჩვენი საკუთარი მონდომება პოლიტიკოსების თუ ქართველი ხალხის თუ ამ ეს მონდომება არ არის გაგებული, გაზიარებული გარესამყაროს მიერ, მარცხით მთავრდება. ჩვენ გვჭირდება აი ამ ხარდაჭერის მოპოვება, მისი გაფრთხილება და მისი გამყარება. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ამ მიმართვაში თავი, რაც ნათქვამი არის შემდეგი, რომ დღეს გარესამყაროს პრინციპულ პოზიციებს, რამე სასწაულს კი არ ვითხოვთ, იმავე სტილში, ისეთივე ობიექტური განცხადებების და რეკომენდაციების გაკეთებას, როგორც ეს იყო ეუთოს და ევროსაბჭოს სამკვირვებლო მისიების განცხადებებში, აი ამისი გაკეთება დღესვე მოგცემს იმ შედეგს, რომ არჩევნებამდე გაუმჯობესებულ ვითარებაში ჩვენ მოვახერხებთ უმტკივნეულოდ ექსცესების გარეშე, პოლიტიკური კრიზისის გარეშე არჩევნების ჩამთავრებას, მაგრამ თუ ეს ვერ მოხერხდა, არ მოხერხდა, მაშინ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ არჩევნების შემდგომ პერიოდში ჩვენ და ქართველ ხალხს, რომელმაც თავისი მხარდაჭერა კოალიციის მიმართ რა თქმა უნდა არჩევნებზე მოსვლით უნდა დააფიქსიროს, რომ გვეყოლება პარტნიორი უკვე მოძალადე ხელისუფალთან, ხელისუფლებასთან საქართველოსი, თუ მან ეს გადაწყვიტა.
და როგორც განცხადებაში ანათქვამი ამ შემთხვევაში მოგიწევთ გაყალბებული არჩევნების შედეგებთან გამკლავება და ასევე ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა. რას გულისხმობთ კონკრეტულად, როდესაც აი ასეთ ფრაზაა ანათქვამი განცხადებაში? როგორ პოლიტიკურ კრიზისს და რა იქნება გაყალბებული არჩევნების შედეგი? გაყალბებული არჩევნების შედეგებთან გამკლავება, მაგალითად, საქართველოს მოუწია 2003 წლის ნოემბერში. და ჩვენს მეგობრებს, კოლეგებს, ვისაც დიდწილადაა დამოკიდებული ხოლმე არჩევნების შედეგების აღიარება, ცნობა და ასე შემდეგ, ჩვენ მათ უბრალოდ შევახსენეთ. 2003 წლის ნოემბრის პირველ დღეებში გაკეთებული განცხადებები იმავე უთო სადამკვირვებლო მისიის, იმავე ევროსაბჭოს სადამკვირვებლო მისიის, რომლებიც პირდაპირ წერდნენ მეორე დღეს არჩევნების, რომ გუშინო ქართველმა ხალხმა ვერ შეძლო თავისინების გამოვლენა. თუ არა ამ ტიპის განცხადებები, 2003 წლის ნოემბერი დასრულდებოდა ისევე, როგორც მანამდე დასრულდა 2002 წლის ივნისი, 2000 წლის მარტი, 95 წლის ოქტომბერი და ასე შემდეგ. ანუ დასრულდებოდა უშედეგოდ. შესაბამისად, გაყალბებული არჩევნების შედეგებთან გამკლავება შეიძლება სამართლიანობის აღდგენა. როგორ? რა ფორმით? კონსტიტუციური, კანონიერი, სასამართლო გზებით და არ დაშვება იმისა, რომ ვინმე მიიტაცოს ძალაუფლება. შევარნაძეს და მის გუნდსაც სურდა და აბაშიძეს 2003 წელს, რომ გაეფორმებინა გამარჯვება. მაგრამ მაშინ რა მოხდა? მაშინ მოხდა ის, რომ მაშინდელმა ოპოზიციამ, სამოქალაქო საზოგადოებამ, საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებმა ერთობლივი მოქმედებით მოახერხეთ ის, რომ ის არჩევნები არ და ვერ ერგო გამყალბებელს. ამიტომ ახლა მოქმედ ხელისუფლებასაც, მაშინ აი ამ გზით მოსულ ხელისუფლებას, საერთაშორისო სამყაროსაც, ჩვენ შევახსენებთ ამ ამბავს, რომ ეს საქართველოში ასეც მომხდარა. მაგრამ ჩვენ კარგად გვესმის, რომ ეს ასე ხდება, როდესაც რამოდენიმე ფაქტორია ერთად. არის პრინციპული პოლიტიკური ძალა და ლიდერი, არის სახალხო მხარდაჭერა და არის მხარდაჭერა გარე სამყაროდან. მხარდაჭერა სტანდარტული სტანდარტების რევოლუციის წინ ეს იყო რყევა თვითონ შევარნაძის გუნდში. ამ თვალსაზრისით რა ხდება თქვენი აზრით დღეს მიხეილ სააკაშვილის გუნდში? რყევა შევარნაძის გუნდში გამოწვეული იყო ამ ფაქტორების არსებობით. თუ არა ეს ფაქტორები, თუ არა მაშინდელი ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, და მე მოხარული ვარ, რომ დღეს სამოქალაქო საზოგადოება საკმაოდ ესეთი სერიოზულ და წონიან სიტყვას ამბობს საქართველოს სინამდვილეში. თუ არა მაშინდელი ოპოზიცია, ენერგიული, უფრო შემტევი, უფრო ესე იდეებით სავსე, მაშინ არჩევანაძის გუნდში იქნებოდა რყევები. ამიტომ ეს რყევები, ზოგჯერ ეს რყევები 2-3 წელი გრძელდება ამა თუ იმ ხელისუფლებაში და ზოგჯერ 2-3 დღე საკმარისია, რომ არანაკლები და უფრო სერიოზული რყევები იქნეს გამოწვეული. ასე რომ ჩვენ რყევებისთვის მზად ვართ, მზად უნდა ვიყოთ. ეს ორი დღე რაც ხდება საქართველოში, ეს რყევების გამოვლინება ერთ-ერთი ჯამში. ამიტომ ამ ტიპის რყევები იქნება, ამისთვის მზად უნდა ვიყოთ. მაგრამ თავარი ფაქტორები არჩევნებში წარმატების და გამარჯვების ეს არის. ამიტომ ეს მიმართვა, როგორც გითხარით, კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო, რომ მიმართვის მოთხოვნები რა არის. ჩვენ ვამბობთ, უნდა შეჩერდეს კონტროლის პალატის მიერ უსაფუძვლოდ, უკანონოდ ინიცირებული საქმეები, რომელსაც მოყვა ადამიანების დაპატიმრება, მათი ქონების დაყადაღება, მათი ბინების აუქციონზე გაყიდვა, ანგარიშების შეჩერება, ეს ათობით მილიონი სრულად უსაფუძვლო შემოსავლების და დანახარჯების მოწერა ჩვენთვის. ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა შეწყდეს პოლიტიკური ნიშნით დევნა. ამისთვის აუცილებელია უწყებათშორისი კომისიაში იყვნენ ჩვენი წარმომადგენლები და ამ კომისიამ იმუშავოს ყოველდღიურ რეჟიმში. რასაც ჩვენ ყოველდღიურად შევძლოთ. ასე დავიდა ჩეშუმო უკვე გაგცათ პასუხი, რომ ეს პრინციპში შეუძლებელია თვითონ უწყებათშორისი კომისიის ბუნებიდან გამომდინარე. დარჩეშვილის ბუნებიდან გამომდინარე მესმის, რომ ეს არასასურველია, მაგრამ საქმეს რაც ჭირდება, ის უნდა იყოს შესაძლებელი. თუ იმ ხალხს ახლა იმაზე მეტი საქმე აქვს, ვიდრე ამ ქვეყანაში ნორმალური სამართლიანი არჩევნების ჩატარება და ქვეყნის პოლიტიკური კრიზისში არ შეყვანა, მაშინ მითხრანდით არიან დაკავებული ან თვითონ დაასხვები. ამ მოთხოვნებში არის ძალიან მარტივი მოთხოვნა. დაუყოვნებლივ მიეცეს საშუალება კონკრეტულ კერძო ტელეკომპანიებს, რომ მათ თუკი მოსახლეობა სურს, დაუმონტაჟონ სატელიტური თეფშები.
რა არის ამაში შეუძლებელი და გაურკვეველი. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ორშაბათი დღე არჩევნებისთვის ეს არის სერიოზული პრობლემა უცხოეთში მყოფი ქართველებისთვის, ვინაიდან ორშაბათი საქართველოში კი ცხადდება არასამუშაო დღედ, მაგრამ უცხოეთში სამუშაო დღეა და ნუ დაგვავიწყდება რომ უცხოეთში მყოფი ჩვენი თანამემამულეები ასე ერთ ქალაქში არ ცხოვრობენ იმ უბანში, იმ ადგილზე, სადაც უბანი გაიხსნება მათთვის. ბევრ მათგანს მოუწევს ასობით კილომეტრის გავლა ხმის მისაცემად, ანუ მათ მთელი დღე ჭირდებათ ამისთვის. ამიტომ მიუმართავთ ხელისუფლებას, იღონონ რამე. ძალიან კარგია რომ ავღანეთში მყოფ ჩვენს მებრძოლებს, მეომრებს მათ სხვა პროცედურებით ეძლევათ საშუალება არჩევნებში მონაწილეობის. არჩევნებამდე მანამდე ხდება. აქაც ვიფიქროთ ამაზე რომ შეძლონ ჩვენმა მოქალაქეებმა უცხოეთში მყოფმა არჩევნებში მონაწილეობა. ყველა ეს თემა თანაბრად მნიშვნელოვანია, ბანო დავით. ანუ არის მინიმალური ზღვარი რა შემთხვევაშიც თქვენ ასევე იტყვით რომ წინასწარ აღიარებთ არჩევნებს და ჩათვლით რომ სამართლიანად ჩატარდა. 6 პუნქტზე ვსაუბრობთ. ეს არის მინიმალური ზღვარი თუ ეს არის მაქსიმუმი და რაღაც პუნქტების გვერდზე ამით მაინც წახვალთ ამას. ჩვენ შევარჩიეთ რეალისტური მოთხოვნები. დიახ. ჩვენ არ დაგვიყენები აქ მოთხოვნები ვინმე გადადგეს მაგალითად რაცა მინისტრი ან ანუ 6-ივე თანაბრად მნიშვნელოვანია. თქვა 5 პუნქტზე რომ დათანხმდნენ და ერთი არ შეასრულონ ამ შემთხვევაში რა ხდება? აქ ჩვენ ამ შემთხვევაში პუნქტებს არ დავითვლით. ესე იგი ჩვენ ახლა ამიტომ ამბობთ ჩვენი ხედვით ეს პუნქტები ერთობლიობაში იძლევა იმის საშუალებას რომ დარჩენილი ერთი თვე ასე თუ ისე ცივილურ საარჩევნო კამპანიაში გავლიოთ. ამასობაში თუ ვინმე ხელისუფლება იქნება ეს საჩერ საზოგადოება რამე სხვა სამ პუნქტ შემოგთავაზებს რომელიც იმავე შედეგამდე მიგვიყვანს ჩვენ მზადვართ ამისთვის მაგრამ ჩვენ ვხედავთ რომ თუ არ შეჩერდა ეს განუკითხაობა პოლიტიკური რეპრესიების მანქანა თუ მას არ ამუედო ლაგამი ასე ვთქვათ აი ამ გავეშებულ უწყებას რომელმაც ისიც კი იკადრა უკვე რომ ჩვენს მოქალაქეებს სახლებიდან ყრიან, აუქციონზე უყიდიან სახლებს და ქუჩაში ყრიან. ეს მართლა ახალი სიტყვა. ეს მართლაც პირველად საქართველოში ხდება. 1000 უბედურება მომხდარა საქართველოში პოლიტიკურ ნიადაგზე, მაგრამ სახელმწიფო მისულიყო, სახლი აუქციონზე გაიყიდა და ოჯახი ქუჩაში დაეტოვებინა და რისთვის? იმისთვის, რომ მან, თქვათ, 2000 ლარი შეწირა კოალიცია ქართულ ოცნებას. დაეუბნებიან ვერასაბუთებს, აიდან მოიტანა ეს 2000-იო. ანუ ეს უნდა შეწყდეს. უშვებთ იმ შესაძლებლობას, რომ გაკეთდეს და უშვათ დიპლომატიური კორპუსის თუ სხვადასხვა ორგანიზაციების მხრიდან განცხადებები, მაგრამ ხელისუფლებამ იგნორირება გაუკეთოს საერთოდ ამ თემებს, ან რაღაც ფასადური ცვლილებები მოხდეს, მაგალითად როგორც ხდება ის, რომ ნაციონალურ მოძრაობას აჯარიმებენ და ერთი ჯიბიდან მეორეში გადადის გარკვეული თანხები და ამით დაკმაყოფილდეს დიპლომატიური კორპუსი, მაგრამ ეს არ იყოს რეალურად თქვენთვის შედეგი. აი ამ შესაძლებლობას როგორ ამას როგორ გამოკავდებით თუ ასე მოხდა? ჩვენთვის თავარია და კიდევ მეორებ და ამას სრულად ღია და გულწრფელად ვამბობთ. ჩვენთვის თავარია სამყარო გარეთ, იმიტომ რომ შიგნით თუ კი ვინმეს რაიმეს გაგება უნდა, უკვე ესმის, ვისაც არ უნდა გაგება, იმას ვერანაირი მიმართვებით ვერ გავაგებინებთ რამეს, მაგრამ ჩვენი თავარი ამოცანა გარე სამყარომ დაინახოს, გაიგოს, ადეკვატურად გაერკვეს პროცესებში. ამიტომ მათ რეაქციას რა შედეგი მოყვება ხელისუფლების მხრიდან ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ არა გადამწყვეტი. თავარია მათი რეაქცია. თავარია მათი რეაქცია. იმიტომ რომ კიდევ მეორე ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს იყო დღევანდელი განაცხადის და მიმართვის თავარი ამბავი. ჩვენ დღეს არ გვითხავს ის, რომ არჩევნებზე არ მივდივართ. არა, ჩვენოთ არჩევნებზე ყველა შემთხვევაში მივდივართ. ჩვენ თქვით, გვინდა თქვენთან ერთად მოგვეხმაროთ მეგობრებო, რომ ეს არჩევნები ჩატარდეს შვიდად და წყნარად, ყოველგვარი გართულებების გარეშე. მაგრამ ისიც უთხარით, თუ გართულებები მოყვა და თუ არჩევნები მოიპარა ვინმემ, თუ არჩევნები გააყალბა ვინმემ, თუ ძალა იხმარა, თუ აი ამ დაგროვილი ფინანსური სანქციების გამო ჩვენი არჩევნებიდან მოხსნა მოინდომა ვინმემ, მაშინ გეუბნებით, ჩვენ არ ვაპირებთ სახლში წასვლას, ჩვენ არ ვაპირებთ დაპირისპირებას და ძალადობას, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ ჩვენი უფლებების დაცვას, ეს ერთი და მეორე, ჩვენ არ ვაპირებთ, ჩვენ არ ვგეგმავთ ვინმეს გავატანოთ ხელისუფლება უზურპატორს, რომელმაც მოიპარა ხელისუფლება ხალხის მხრიდან. და აი ამ საქმეში გადამწყვეტია ორი რამ: ხალხის მხარდაჭერა და გარესამყაროს მხარდაჭერა. ამიტომ ჩვენ მოსურნე ვართ, მოწადინებული ვართ, ჩვენ ეს აუცილებლად გვჭირდება, რომ დემოკრატიული სამყარო იყოს ინფორმირებული
და მათ ესმოდეს ჩვენი ნაბიჯების. მათ ესმოდეთ, რატომ მივდივართ არჩევნებზე, მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები გვაქვს, მაგრამ ისიც უნდა ესმოდეთ, რომ ამ არჩევნებზე წასვლით ჩვენ არ ვაპირებთ შევეგუოთ ყველაფერს, რაც შეიძლება მოხდეს. და ამის საფუძველი გვაქვს უკვე, იმიტომ რომ დღემდე რაც ხდებოდა, დღევანდელ ვითარებას რომ შევხედოთ, რა თქმა უნდა, არჩევნებზე ლაპარაკი ძალიან რთულია, შეუძლებელია. აი ეს მიმართვა დარწმუნებული ვარ, რომ შედეგს გამოიღებს, იმიტომ რომ ჩვენი წარმომადგენლები, კოალიციის ლიდერები, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მაჟორიტარულ ოლქებში ვართ დაკავებული და მეც საბურთალოზე კამპანიის ნაცვლად აი ამ მიმართების მომზადება გაკეთებით ვარ ხშირად დაკავებული, მაინც მოგმოძებნით დროს, ყველა საჭირო ადგილზე ჩავალთ, ყველა საჭირო ორგანიზაციას თუ მთავრობის წარმომადგენლებს შევხვდებით. ეხლა აგვისტო, ივლისი, აგვისტო მოგეხსენებათ, ცოტა რთული პერიოდია ზოგადად გარეთაც, მაგრამ სექტემბრიდან უკვე ყველა ბრუნდება თავის ადგილზე. გითხარით, საერთაშორისო დამკვირვებლები ადგილზე არიან, ძალიან სერიოზულად მუშაობენ. ამერიკის ელჩის ჩამოსვლის შესახებაც გავრცელდა ინფორმაცია, ის ჩამოვა საქართველოში სექტემბრის პირველ კვირას. თუ გაკეთდება ამერიკის ელჩოს მხრიდანაც, თქვენი აზრით, ისეთივე მწვავე განცხადება, როგორც გაკეთა ევროპული სტრუქტურების მხრიდან? თუ ელით ასეთი ტიპის განცხადებას. ამერიკის საელჩოს მხრიდან არაერთხელ ყოფილა მწვავე განცხადებები. მაგრამ კონკრეტულ წინასაარჩევნო ვითარებასთან დაკავშირებით, ბაცი. წინასაარჩევნო ვითარებასთან დაკავშირებით ეუთოს განცხადება, ჩათვალეთ, რომ არის ამერიკის შეერთებული შტატების განცხადებაც. იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის ეუთოს წევრი სახელმწიფო და არც თუ უკანასკნელი წევრი სახელმწიფო. ჩვენ როდესაც ეუთოს შტაბინაში ბრავალი ვიზიტი ქონდა ვენაში და კიდევ ოდირის შტაბინაში ვარშავაში, ჩვენი ხვდებოდით ის, ცხადია ხვდებოდით ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლობას ეუთოში. ამიტომ ეს მისია რომ აქ არის, ეს მისია რომ ასე ვთქვათ საკმაოდ პრინციპული და სერიოზული ხალხითაა დაკომპლექტებული. ეს ყველაფერი შედეგია იმისიც, რომ ამერიკის შეერთებული შტატები სერიოზულად მუშაობს ამ ფრონტზე. ეუთო ზოგადად არის ის ინსტრუმენტი ევროპის და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობების ხელში, რომლებსაც ისინი პირველ რიგში იყენებენ საარჩევნო დაკვირვების დროს. ეს იქნება თქვენი აზრით გადამწყვეტი არჩევნების შედეგებთან დაკავშირებით? პირდაპირ მიპასუხეთ ამაზე. ეუთოს ვერდიქტი იქნება 50% დაახლოებით მომავალი არჩევნების ბედის გადამწყვეტი, მეორე 50% ეს იქნება ხალხის, კოალიცია ქართული ოცნების, ოპოზიციის ლიდერების არამხოლოდ პრინციპულობა, არამედ ჭკუა, მოხერხება, დიპლომატიური უნარი, განჭრეტა და ძალიან ბევრი თვისება, რაც პოლიტიკაში შეუძლებელია, მაგრამ ეუთოს როლი ნამდვილად არის სერიოზული და თითქმის ნახევრის გადამწყვეტი. ამიტომ ჩვენ უბრალოდ ვალდებული ვართ, კონდეს მათთან ის ურთიერთობა რაც გვაქვს. ჩვენ ვალდებული ვიყავით გავაკეთებინა ის მიმართვა, რაც დღეს გავაკეთეთ და კიდევ გვექნება მსგავსი ინიციატივები. ძალიან დიდი მადლობა. ალბათ. დავით უსუფაშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას, რამდენიმე წუთში ლაშა ნაცვლიშვილთან ერთად დაუბრუნდებით. ლაშა ნაცვლიშვილი გასცემს პასუხს მთავარ კითხვას საღამოშთებისებად. სპეცოპერაციის ძირითადი ნაწილი, როგორც აცხადებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, ლოპოტის ხეობაში არის დასრულებული, თუმცა რა არ არის დასრულებული, ამის შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ ვრცელდება. თუმცა ამ ფონზე დღეს გავრცელდა ძალიან სკანდალური ინფორმაცია, გავრცელდა დაღესტნური საიტის Dagestan.com-ის მეშვეობით. ეს არის ეგრეთ წოდებული დაღესტნის ვილაიეთის ხელმძღვანელობის განცხადება. იმის შესახებ, რომ საქართველოში ბრძოლები კავკასიის იმარათის მოჯაჰედებთან მიმდინარეობს, ამის გარდა კიდევ ბევრ ამეზეა საუბარი ამ განცხადებაში, მაგრამ პირველ რიგში მოდით მაყურებელს იქნება აუხსნათ ვიზია საუბარი, ვინ არიან ეს მოჯაჰედები. შინაგან საქმეთა სამინისტრო საუბრობს იმაზე, რომ ნაპოვნია შეარაღებულ დივერსანტთა ჯგუფის 11 წევრის ცხედარი, თუმცა მათი სახეები ჩვენ არ გვინახავს და მათი ნაწილი არის რუსეთის ფედერაციის მოქალაქე ჩრდილოეთ კავკასიიდან. პირველ რიგში ვინ არიან ეს მოჯაჰედები, ვიზეც საუბრობს Dagestan.com-ი? მე ალბათ ორიგინალური არ ვიქნები და დავიწყებ სამძიმრით ჩვენი დაღუპული მებრძოლების, ოჯახის წევრების და მეგობრების და შევერცები იმ წუხილს, რომელიც ყველა ქართველის გულში ტრიალებს.
ჩვენ არ ყავს დასაკარგი ბიჭები, არის პროფესია. დაიცვა სამშობლო და დადოს სიცოცხლე მისთვის და ხო გადავიდეთ. დიახ. თავარ თემაზე. ვინ არიან გუშინ განადგურებული ის 11 სამხედრო თუ შეიარაღებული პირი? ამის შესახებ მე არ მაქვს ზუსტი ინფორმაცია, ვინაიდან ამ ინფორმაციას მალავს და არ აღწელებს სახელმწიფო მედია. ზოგადად ვინ არიან მოჯახედები, რომლებიც საუბრობთ პირველ რიგში? მოგხსენებათ, რომ კავკასია იყო, არის და საუკუნეების მანძილზე რჩება ყველაზე მტკივნეული და ცხელი წერტილი რუსეთის იმპერიაში. შამილის ისტორია, მეორე ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ტალღა, როდესაც სუვერენიტეტების აღლუმი ასე შეფასდა 90-იანი წლები, ეს მოძრაობა ალბათ ჩეჩნეთის მეთაურობით, ჩეჩნეთის რესპუბლიკის მეთაურობით გაიშალა კავკასიაში და მას მაშინ ჰქონდა ტრადიციული ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის სახე, რომელმაც გამოიარა დუდაევის ეპოქა, გამოიარა სხვა ეპოქები, დაიწყო ნელ-ნელა შეხცევა ვაჰაბიზმმა, გვახსოვს ჩვენ შამილ ბასაევის შეჭრა დაღესტანში, რომელსაც მოჰყვა ანტიტერორისტული ოპერაციის პუტინის მიერ გაპრემიერებული, ახლად გაპრემიერებული პუტინის ხელმძღვანელობით დაწყებული ანტიტერორისტული ოპერაცია, რომელიც ამ წინააღმდეგობის მოძრაობის, მე კიდევ ხაზგასმით აღვნიშნავ, ეროვნულ განმათავისუფლებელი წინააღმდეგობის მოძრაობის პრაქტიკულად განადგურებით დასრულდა. და აი ამის შემდეგ იწყება ახალი ფაზა წინააღმდეგობისა, რომელმაც პრაქტიკულად დაკარგა ეროვნული სახე, რომელმაც მიიღო მძაფრად რელიგიური ფუნდამენტური, ეს არის პოლიტიკური ისლამი, და 2007 წელს თუ სწორად მახსოვს, ჩეჩნეთის პრეზიდენტად სახელდებულმა თუ თვით გამოცხადებულმა საერთაშორისო ტერორისტმა დოკუ უმაროვმა გამოაცხადა კავკასიის იმერეთის შექმნის შესახებ, პრაქტიკულად ეს არის კონცეფცია ახალი კავკასიური, ჩრდილოკავკასიური სახელმწიფოსი, შარიატული სახელმწიფოსი, ისლამური სახელმწიფოსი, სადაც წაშლილია ეროვნული იდენტობის შემადგენელი და მთავარი გამაერთიანებელი ამ იმარატისა არის რელიგიური იდენტობა და რესპუბლიკები, რომლებიც წარმოადგენენ, ანუ ამ ტერიტორიაში ხელთაშორის გარდა იმ ტრადიციული რესპუბლიკებისა, ჩეჩნეთი, დაღესტანი და ასე შემდეგ, იმარათის კონცეფციის ავტორები მოიაზრებენ სტავროპოლისა და კრასნოდარის თვალსები მხარის ნაწილებს, რომლებიც ვალაიათებად არის მათ მიერ დაყოფილი. ეს წინააღმდეგობის მოძრაობა 2010 წელს ტერორისტულ ორგანიზაციად იქნა შერაცხული რუსეთის ფედერაციის შესაბამისი სტრუქტურების მიერ და ამაზე არასდროს არსად არ გამოუთქვამს პრეტენზია საერთაშორისო თანამეგობრობას. ეს არის და ეს მოცემულობა არსებობს. ეს არის უკიდურესად ცხელი წერტილი. სულ რამდენიმე დღის წინ მოხდა ტერორისტული აქტი, როდესაც სულიერი ლიდერი იქნა აფეთქებული და თუ ჩვენ დავუჯერებთ სახელმწიფო პროპაგანდას და ასევე დავუჯერებთ იმ ვებ გვერდიდან გავრცელებულ ინფორმაციას, სავარაუდოდ ეს განადგურებული მებრძოლები უნდა იყვნენ აი ამ მოძრაობის წევრები. ნაწილიო ამბობენ ქართული ოფიციალური. ისიც რა არის აქ არის მეტიკაში ძალიან სერიოზული პრობლემებია, მე არ მინდა რომ ვიყო ცინიკური, მაგრამ ისიც რა არის წინადადების წყობა, ესე იყო რომ 12 დივერსანტიდან 11 განადგურებულია, ხოლო 5 დაჭრილის მიმართ მიმდინარეობს 6 თუ 6. ისიც რა არის აქ რაღაცა ელემენტარული არითმეტიკული გამოცანებია, მაგრამ ზოგადად ეს მითარება ვფიქრობ და ის რაც ხდებოდა საქართველოში, კერძოდ კახეთში ორი დღის განმავლობაში, საჭიროებს ცოტა უფრო
სერიოზულ დაფიქრებას და შეფასებებს. მე შორს ვარ. თუ ინფორმაცია არ არის იმისთვის, რომ სერიოზულ შეფასებას. აი, ზუსტად ინფორმაციის არ არსებობა ხოლო ის ინფორმაცია, რომელიც მე მინდა ასე ვთქვათ, მე არაფერს არ განსხვავდები, ახლა დიდი არაფერს არ განსხვავდები საქართველოს ასობით ათასით მილიონობით მოქალაქისგან, რომელიც ისმენდა ამ ინფორმაციას ტელეეკრანთან, რადიოს, ააგენტოებთან და რომელიც თუმცა თქვენ ისტორიულად თუმცა მე რაღაც გარკვეული გამოცდილება მაქვს. მე მინდა ალბათ ორიგინალური არ ვიქნები და აი პირველი განცდა, რომელიც მაყურებელს, მსმენელს დაეუფლა, ეს არის ტოტალური უნდობლობის, ალბათ დამეთანხმებით, ტოტალური უნდობლობის და რაღაცნაირი არაცნობიერი საფრთხის განცდა. და კიდევ რაც ყველაზე მეტია, უნდობლობისა ინფორმაციისადმი, უნდობლობა ხელისუფლებისადმი და განცდა იმისა, რომ ესენი ყველაფერზე წამსვლელები არიან. და ამას ყველაფერს განაპირობებს და არა ჩვენი დამოკიდებულება, არა ჩვენი პოლიტიკური სიმპათიები, არა ჩვენი განათლების ან ინტელექტის დონე, არამედ ის რეპუტაცია და ის რენომე, რომელიც წლების განმავლობაში შეიქმნა ამ ხელისუფლებამ. მე მინდა შეგახსენოთ, ეს არის ხელისუფლება, რომელიც წლობით კულტივირებდა საფრთხის ხაცს. ეს არის ის ხელისუფლება, რომელმაც 21 მაისს 2008 წლისა მოაწყო ხურჩის სამარცხვინო ტერორისტული აქტი, რომელიც დააბრალა გაურკვეველ ძალიან ბევრმა დაინახა პარალელი და ნუ პარალელი იმდენად ცხადია, იმდენად ზედაპირზედებს. მე არაფრის მტკიცებას არ ვაპირებ, მე არ ვაპირებ შეურაცხო ჩვენი გმირების. ამიტომ ფაქტებზე მაგრამ ვილაპარაკოთ ფაქტებზე. ამიტომ ფაქტებზე და ფაქტია დაღესტნის ვილაიეთის განცხადება ბატონულაშა, ეს არის ფაქტია, ეს არის რეალური განცხადება. თუ არის ვიცით ამ განცხადების უკან რა დგას, მაგრამ მოდით განცხადებას დაუბრუნდეთ. საინტერესო ტექსტია აქ ამ ინფორმაციაში. განცხადება ამობს, რომ მოჯაჰედები არაპირებდნენ საქართველოს ტერიტორიაზე რაიმე ოპერაციის ჩატარებას, რადგან ეს არ შედიოდა მათ გეგმებში. ასევე მათ არანაირი მძევლები არ აუყვანიათ და ეს ქართული მხარის მიერ ნათქვამი სიცრუე და მონაჭორია. აი ეს ინფორმაცია არის სანდო თქვენთვის, თუ ამას დავამატებთ იმას, რასაც საუბრობენ ყოფილი მძევლების, თუ ისინი იყვნენ მძევლები, ახლობლები, ჩვენს ეთერში გავიდა დღეს ეს განცხადებები, რომ მათ ძალიან დიდ პატივს ცემდნენ, აჩუქეს თანხა, მშობლებზე უკეთ ყობოდნენ და ასე შემდეგ. რამდენად სანდოა ის, რომ რეალურად მძევლები არ არსებობდნენ? ფიქრობ მე, რომ მაღალი სანდოობით დღეს არც ერთი წყარო არ ჩემ პირად ჩემდობას არც ერთი წყარო არ იმსახურებს, არ იმსახურებს ჩემდობას სახელმწიფო წყაროა და ეს აპრიორია, არ იმსახურებს ჩემდობას რუსეთის ფედერაციის ფედერალური სასაზღვრო სამსახურის განცხადება, რომ მათი ინფორმაციით არავის არ გადმოუკვეთა ეს ხვა. ძალიან ნაკლებად სანდოა ჩემთვის. რაც შეეხება იმარათის განცხადებას, იქ არის ესეთი რამ ნათქვამი, რაც თქვენ წაიკითხეთ, რომ ისინი არანაირ ოპერაციას არ გეგმავდნენ, მაგრამ რას აკეთებდნენ, საიდან შემოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, არც ამაზეა არაფერი ნათქვამი. ხლა იმ პაცეტიკის მიღმა, რომ იმათ რომ რამე დაეპირებინათ, ისინი ამას გააკეთებდნენ, ფიქრობ ეს არასერიოზულია, გარკვეულწილად ინფანტილურიც არის. და ეს კითხვები, რომელიც ახლა მე მიჩნდება, ფიქრობ რომ სავსებით ლეგიტიმურია და ჩვენ ვერ გავიგეთ მთავარი რამ, როდის და საიდან შემოვიდა ეს ხალხი საქართველოს ტერიტორიაზე. დავტოვოთ გვერდზე, გადავდოთ გვერდზე. როდის და საიდან შეიძლება შემოსულიყო მაშინ ესე დავსვავ ამ შეკითხვას. რა ვერსიებია, როდის და საიდან შეიძლება შემოსულიყვნენ? აქ რაღაც განუსაზღვრელ ვერსიებზე ვერ ვისაუბრებთ ხოლმე. ჩვენ ხო და ნუ არ ვიცი. ეს უნდა თქვას ხელისუფლებამ, ეს უნდა თქვას თქვან უფლებამოსილმა ადამიანებმა, რომელსაც უნდა უცხრან საქართველოს მოსახლეობას, რომლის დაცულობის განცდა და ინსტინქტები შვეიცარიაზე და ავსტრიაზე მეტია და უწოდდება მხოლოდ ისეთ სტატიკურ მდგომარეობაში მყოფ აზიურ ქვეყნებს, სადაც არაფერი არ ხდება და შესაბამისად როგორც მიცვალებულს არაფერს განცდა არ აქვს, არ აქვს საქართველოს განცდა. რა თქმა უნდა, ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს ჩვენ ხო საუბრობთ თელავიდან 18 კილომეტრში მდებარე სოფელზე, რომელიც ეს ხომ არ არის ბანკის სისხეობა, ეს ხომ არ არის ასე ვთქვათ ის ვითარება, როდესაც პრაქტიკულად ჩვენ შეგუებული თუ არა ინფორმირებული მაინც ვიყავით, რომ 99 წლის ანტერორისტული ოპერაციის შემდეგ საქართველოს საქართველოს სახელმწიფომ ჰუმანიტარული მისიით გაუხსნა საზღვარი ჩეჩნეთიდან მომავალ ტურისტებს, მოხუცებს, ბავშვებს, დაჭრილებს და ისინი შემოუშვა საქართველოში. შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები, ეს ყველას კარგად ახსოვს, ყველას კარგად გვახსოვს. მაგრამ დღეს ჩვენ ვცხოვრობთ
როგორც გვეუბნები ან ვართ მაქსიმალურად დაცულები, რამ აღმოჩნდა რომ შოგულ კახეთში შილდადან რამდენიმე კილომეტრში დათარეშობს 12-17 კაციანი ბანდა ძალიან სერიოზულად შეიარაღებული და მათ ახყავთ ძევლები, მაგრამ არ აქვთ მოთხოვნები. მერე მიმდინარეობს რაღაც ფანტასმაგორიული როტაცია ამ ძევლებისა და თავად ეს როტაციის ფაქტი მიანიშნებს რაღაცნაირ არა ბატონოლაშა, როტაციის ვერსია არის ძალიან საინტერესო, რეკლამის დროა გადაცემაში და მინდა რომ მეტი დრო დაუთმოთ ამაზე საუბარს, ოღონდ რეკლამის შემდეგ ძევლების როტაციის შესახებ. ლაშა ნაცრუშვილი საუბრებს მძევლების როტაციის შესახებ. ეს ვერსია შემოგთავაზა უშიშროების საბჭოს მდივანმა, რომელმაც თქვა, რომ ლოპოტას ხეობაში გატაცებული ახალგაზრდები მძევლებად ჯერ მესაზღვრეთა პატრულმა, შემდეგ კი უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიცრებმა ჩაანაცვლეს. რამდენად სანდოა თქვენი აზრით ეს ვერსია? დღეს უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს განთავისუფლებული ოფიცრები ყვებოდნენ იმ დეტალებს, რაც ხდებოდა ძოლის ველზე. ცენტრალურ განაცხადო პერიოდში ეკრანებზე ხშირად რჩება ცნობილი ყოფილი უფლებადამცველი და ვფიქრობ, რომ ეს განცხადებები იმ განცხადებებთან ჯამში, რომელიც მან გააკეთა მედია მუტანტ ალისტრახოს შესახებ, რომ თითქოს ეს არის მისი, ასე ვთქვათ, ინფო-9-ის კონკურენტი მედია ორგანიზაცია, ცხადყოფს, რომ ეს მისი ტვინის ნაჟურია თვითონ ეს პროექტი, ინფო-9-ის კონკურენტი, და მიანიშნებს მის სრულ მორალურ და ინტელექტუალურ დეგრადაციაზე, ჩემი აზრით. მაგრამ დაუბრუნდეთ როტაციას და ზოგადად ტერორისტის ბუნებას და მძევლად აყვანის საჭიროებას ან მოტივაციას. ყავდათ მძევლები და არ ჰქონდათ მოთხოვნები. აი ახლა ხანს გავცხადე ესეთი ინფორმაცია. ხო, ყავდათ მძევლები და არ ყავდათ მოთხოვნები. ის რომ ისინი ანაცვლებდნენ მძევლებს, არცერთი მძევლისთვის სპეცოპერაციის დაწყებამდე არაფერი არ დაუშავებიათ. მიანიშნებს, რომ ისინი არ იყვნენ აგრესიული, ანუ ისინი შესაძლოა დაქვემდებარებოდნენ მოლაპარაკების პროცესს, რომელიც უნდა გაგრძელებულიყო იქამდე, ვიდრე იყო ბოლო შანსი რომ სიტუაცია დასრულებულიყო მსხვერპლის გარეშე. მე და კიდევ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსი. იმარად კავკასის მებრძოლები, მოჯახედები თავის მოსისხლე მტრად მოიაზრებენ რუსეთის იმპერიულ ხელისუფლებას და ზოგადად ეხა იქ დასავლეთთანაც არის რაღაცა პრობლემები. საქართველოს ხელისუფლება პოზიციონირებს საერთაშორისო გარემოზე როგორც ამ მონსტრთან, რუსეთის იმპერიასთან შეურიგებელი მებრძოლი. ანუ გარკვეული იდეური, იდეოლოგიური თუ არა, იდეური თანხვედრა, ანუ იმარად კავკასის ეს მებრძოლები საქართველოს ტერიტორიაზე გაცილებით დაცულად უნდა გრძნობდნენ თავს, ვინაიდან მოვიდნენ ისტორიულად თავისი ძმების ტერიტორიაზე, რომლის ხელისუფლება პოზიციონირებს იმპერიული რეჟიმის წინააღმდეგ. ამიტომ მოლაპარაკების პროცესის მყისიერი ან ესეთი სულსწრაფი შეწყვეტა მიანიშნებს, არ ვიცი რაზე, მაგრამ იმავე დაღესტანის დაღესტანი ახლა არ მახსოვს ზუსტად ვებსაიტი და იქ საუბარია მუხანათურ მკვლელობაზე და მუხან მე არ ვიცი აქ როგორ იყო, მე აქ არ ვიცი აქ როგორ იყო ზუსტად. არა, მე მოგიყვებით ოფიცრის მონაყოს, უბრალოდ დეტალია ეს და შემდეგ გააგრძელეთ. მაყურებლისთვისაც საინტერესო იქნება, გავრცელდა რამდენიმე ტელეკომპანიის მეშვეობით განთავისუფლებული ოფიცრების მონათხრობი, სადაც ერთ-ერთი ყובה იმას, თუ როგორ მოხდა პირველი გასროლა. ანუ ძევლად მყოფმა ოფიცერმა მოითხოვა ისეთ ტერიტორიაზე გაყვანა, ტელეფონი დაიჭერდა და სადაც ის შეძლებდა თავის ხელმძღვანელობასთან საუბარს. ის გაიყვანეს ასეთ ტერიტორიაზე, სადაც ჩასაფრებული იყო ჩვენი სპეცრაზმი და მათ გაისროლეს და მოკლეს ერთ-ერთი შეარაღებული პირი, რომელიც თან ახლდა ამ ოფიცერს. ეს ისე დეტალისთვის ოფიციალურად გავრცელებული ინფორმაცია. თუ ამას კონტექსტიდან ამოგლეჯილად განვიხილავთ, აქ ამაში არაფერი უცხო არ არის. სპეციალური ოპერაცია ჩატარდა იმ გეგმის ან იმ წინასწარ შემუშავებული გავლილი სწავლებაში გათვალისწინებული ღონისძიებებით, ანუ სპეციალური ოპერაცია ტერორისტების გასანადგურებლად დაწყებული სპეციალური ოპერაციის დროს ასეთი მანევრი ზოგადად შეიძლება იყოს მისაღები და ჩვეულებრივი იყოს პრაქტიკაში, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია ის კონტექსტი, რომელზეც მე თქვენს შეკითხვამდე ვისაუბრე. ანუ ისინი ცვლიან მძევლებს, ისინი არ არიან აგრესიულნი, არ
აფუჭებენ, ასე ვთქვათ, არაფერს გარდა იმისა, რომ საქართველოს ტერიტორიაზე უკვე არღებენ კანონს, ვინაიდან იმყოფებიან, არის აქვე იარაღება და ალბათ უკანონოდ გადმოკვეთეს საქართველოს სახელმწიფო საზღვარი. აი ამის მიღმა მძევლების აყვანის თემას თვითონ ბავშვების მონათხრობიდან გამოვალთ ცოტა საეჭვა. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს საქმე ისევ ბევრ კითხვასთან, ბევრ რებუსთან. და ამ ხელისუფლების რეპუტაციიდან და რენომედან გამომდინარე ეს კითხვები მძაფრდება, უნდობლობა წევს და რა თქმა უნდა წინ მოდის პოლიტიკური კონტექსტი და ჩვენი ვარაუდები იმასთან დაკავშირებით ხომ არ უკავშირდება რაღაცა ტიპის გამწვავება იმ ისევე მხურჩის ინციდენტთან გამომდინარე იმ საპარლამენტო არჩევნების მოახლოებას, რომელშიც გარდაუვალი დამარცხება ელის ამ ხელისუფლებას და ხომ არ ეძებს ყველგან. მაშინ რას გულისხმობთ, რადგან თქვენ როგორც აღნიშნეთ, პოზიციონირებული საქართველო დიახ იყო როგორც ჩრდილოკავკასიის ხალხების მეგობარი, რომელმაც აღიარა ჩერქეზების გენოციდი, რითიც გააღიზიანა თავის დროზე რუსეთი, რომელმაც სამხრივად მოხსნა სავიზო რეჟიმი პირველ რიგში სწორედ ჩრდილოეთ კავკასიასთან. ძალიან ბევრი რამე იყო, რაც რუსეთის გაღიზიანებას იწვევდა. ხომ არ ხდება აი ამ იმიჯის ასეთი პოზიციონირების შეცვლა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან სწორედ საპარლამენტო არჩევნების წინ, იმისთვის რომ მოიპოვონ გარკვეული პოლიტიკური სიმპათია რუსეთის მეზობლის. სწორედ იყო ამაზე ლაპარაკი, ეს ძალიან ღრმა კონსპიროლოგიაა ჩემი აზრით, მაგრამ თუმცა განცხადებაა ეს განცხადება, რომელიც დღეს გავრცელდა, სწორედ ამაზე საუბრობს. რა არის? ჩრდილოკავკასიურ მედიაში. ეს ხელისუფლება არც პროდასავლურია და არც პრორუსული. ეს ხელისუფლება და კერძოდ მისი თავი, მოქმედი პირი მიხეილ სააკაშვილი არის პროსააკაშვილისეული. მისი თავი ამოცანა არის ხელისუფლების შენარჩუნება და ძალაუფლების შენარჩუნება და ამისათვის ის ეს შმაკ შეეკრება და ანგელოს მოკლავს. ამიტომ ეხლა არ მინდა არც ის ვინმეს გაუტოლო, არც გარდაცვლილი დივერსანტები, მაგრამ ზოგადად ეს ხელისუფლება ჩემი აზრით და ეს მე არა ვარ ალბათ ორიგინალური ამაში და ასეულობით 1000 ჩვენი თანამოქალაქის აზრს გავახმოვანებ, თუ ვიტყვი რომ ეს ხელისუფლება ძალიან ბევრ რამეზე არის წამსვლელი და რაც შეეხება იმარათის განცხადებას. ჩვენ ამ ხელისუფლების შეცვლის მერე ეკა ყოველას ერთად საქართველოს მოქალაქეებს მოგვიწევს გარკვეული ლიკვიდატორის ფუნქციის შესრულება, რადგან იმ კატასტროფული შედეგების ლიკვიდაციას ძალიან დიდი სოლიდარობა დაჭირდება და მე ვშიშობ, რომ ერთ-ერთი მიმართულება, რომელზედაც ძალიან დიდი ძალისხმევა დაგჭირდება დეოკუპაციის, სამართლიანობის აღდგენის, ეკონომიკური წინსვლის თუ რეაბილიტაციის პარალელურად ღმერთმა დაიფაროს, რომ ის დაძაბულობა შემოვიდეს ჩრდილოკავკასიელებთან, ჩვენ ძმებთან ურთიერთობაში, რომლის პირველი ძალიან საშიში ნიშნებით ტონალობას გაისმა აი ამ განცხადებაში და მე კიდე ძალიან მინდა ვთქვათ რაღაცა ტიპის დღეს უსმენდი, დღესაც გუშინას უსმენდი პრეზიდენტ სააკაშვილს და ის საუბრობდა რომ ეხლა ის საქართველოს აღარ არის და მიანიშნებდა ბანკის ასე ვთქვათ წინა ხელისუფლების დროინდელ ბანკის მოვლენებზე და მოიხსენიებდა კრიმინალად გენერალ თამაზაშვილს. მე ამაზე მინდა რამდენიმე განმარტება გავაკეთო. პირველი, 1999 წელს, როდესაც ახლა ჩვენ საუბრობთ, როდესაც საქართველოს შემოვიდნენ პირველი ჩეჩენი ტოვილები, ამის შესახებ პოლიტიკური გადაწყვეტილება 99 წელს მიიღო საქართველოს უშიშროების საბჭომ, რომლის წევრი იყო მიხეილ სააკაშვილი და ხმა აქვს მიცემული ამ გადაწყვეტილებისთვის. ეს ის ისტორიისთვის. რაც შეეხება კრიმინალის განადგურებას და კრიმინალად მოხსენებას გენერალ თამაზაშვილისა და მოხსენებას იმ დროისა, როდესაც მძევლებს იყვანდნენ. კაც, რომელსაც მძევლად ყავს აყვანილი გენერალი თამაზაშვილი, ლაპარაკობს მძევლებზე. კაც, რომელმაც კრიმინალი გაანადგურა, მაგრამ გაანადგურა კონკურენტი ორგანიზაცია იმისათვის, რომ ჩემი და თქვენი სამშობლოა ეყვანა მძევლად. იმისათვის, რომ
მთელის სისხლის სამართლებრივი პოლიტიკა, რომელიც ახლა წარმოებს, რა არის თუ არა ჩვენი თანამოქალაქეების მძევლა დაყვანა ფულის გამოძავლების მიზნით და რა მნიშვნელობა აქვს ჭიჭიაშვილი წაგიყვანს შენ და დაგამწყვდებს იმაში, რა ქვია, ომალოს მიღმა სოფელში, თუ ადეიშვილი წაგიყვანს, თუ შენი თავისუფლება მხოლოდ და მხოლოდ საცხოვრებელის გაყიდვით უნდა გამოისყიდო, რა მნიშვნელობა ეს ზნედაცემული კრიმინალის სააკაშვილი, ვის კრიმინალზე ლაპარაკობს და ელემენტარულად აი უბრალოდ ეთიკაზე ავიღოთ. 2003-დან 2011 წლის 11 ოქტომბრამდე. უბატონოდ ხმა არ გაუცია თამაზაშვილისთვის არავის. თუ ეს კაცი ესეთი კრიმინალი იყო, ამდენ დანაშაულში მხილებული იყო მხოლოდ 2011 მეოთხე დღეს, როდესაც ბიზინა ივანიშვილი გამოვიდა პოლიტიკურ არენაზე, იარაღის წარებისთვის იჭერს გენერალ კაცს და ეს ლაპარაკობს მძევლის ამყვანი, ლაპარაკობს მძევლებზე და ელემენტარული ადამიანობა, ელემენტარული ეთიკა. ამ კაცს შვილები ყავს, შვილები ყავს. რაღაცა ხო უნდა დარჩეს პოლიტიკის მიღმა, თუნდაც ანგარიშწორების მიღმა. უნდა არსებობდეს რაღაც, მაგრამ ამ კაცში ეს აღარ არსებობს. ეს არის აბსოლუტურად დეგრადირებული ადამიანი. და კიდევ ეს ყაჩაღობაზე ბოდიში. ყაჩაღობა არ არის ის, რაც ხდება ივანიშვილის და ქართლის მიმართ. ყაჩაღობა არ არის ის, რაც ხდება საქართველოს იმ მოქალაქეების მიმართ, რომელსაც გაბედეს და ფინანსური შემოწირულობა. რა არის ეს? რა არის ეს? თუ არა ბიზნა ივანიშვილმა და კოალიციამ ძალიან მოკლედ ჩვენი საუბრის ბოლო სამწუხაროდ დრო აღარ გრჩება ვიუეთის განცხადებას დაუბრუნდები, სადაც ასევე არის მუქარა. განცხადებაში არის მოწოდება საქართველოს ხელისუფლების მიმართ არ მოატყუონ საკუთარი ხალხი და მთელი მსოფლიო და ნუ ექნება იმის იმედი, რომ მუსლიმთა სისხლის სანაცვლოდ რუსეთის კეთილგანწყობას მოიპოვებს, რადგან ასეთი ქმედებებით კიდევ ერთ მტერს შეიძენს, რომელიც სასტიკად იძიებს შურს. რამდენად სერიოზულად შეგვიძლია მუქარა ალბათ? მიცით რა, რუსეთის კეთილგანწყობის, რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობის კეთილგანწყობის მოპოვებისთვის არანაირი ძალისხმევა მიხეილ სააკაშვილს აღარ ჭირდება. რუსეთის ხელისუფლების კეთილგანწყობა მას მოპოვებული აქვს, რადგან ვერასოდეს რუსეთი ვერ იშოვის ესეთ ლეგიტიმაცია მორღვეულ, ესეთ დეგრადირებულ, ესეთ არამოლაპარაკებად და საკუთარი ნაციონალური ინტერესების ვერ დამცველ ხელისუფალს, როგორც სააკაშვილია. შესაბამისად, ყველაფერი, რასაც დღეს რუსეთის ხელისუფლება აკეთებს, დაწყებული კავკასიის 2012-დან, გაგრძელებული პუტინის ცნობილი ლეგენდარული განცხადებებით, რომ ის წრთნიდა და ემზადებოდა საქართველოს ოკუპაციისთვის, წრთნიდა ოპალჩენსებს და ემზადებოდა საქართველოს ოკუპაციისთვის, მხოლოდ და მხოლოდ სააკაშვილის ამ დეგრადირებული რეჟიმის შენარჩუნების. ამიტომ ეს მომენტი გადავდოთ, ანუ ორად გავყოთ ეს საკითხი. რაც შეეხება შურისძიებას, ანტიტერორისტული კამპანია მსოფლიოში მიმდინარეობს დაახლოებით უკვე 15-20 წელია და უფალი ქფარავდა და ეს ანტიტერორისტული საფრთხე პირდაპირ მოქალაქეების, მშვიდობიანი მოქალაქეების მიმართ განხორციელებული ძალადობის, მასიური ძალადობის აქტებმა უფლის მაძლეს ჩვენ აქვს და თუ სააკაშვილი საკუთარ პორტფოლიოს თუ არ ვიცი რას საბრალდებო დასკვნას მიამატებს ის, რომ ამასაც მიაღწევს, რომ შემოითრევს საერთაშორისო ტერორიზმს საქართველოში, მაშინ არ ვიცი, მაშინ უნდა დავფიქრდეთ ძალიან კარგად. ერთი თვე დაგვრჩა ყველას ჩვენ, რათა ეს ჭირი მოვიშოროთ, რომელიც ამდენი საფრთხის მატარებელია ჩვენი მოქალაქეების. ლაშა ნაცრიშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალამდე გემშვიდობებით გმადლობ რომ გვიყურებთ.